ანსამბლი დიოსკურია 2011 წელს თბილისში დაარსდა. დიოსკურია მრავალფეროვანი რეპერტუარითა და ქართული ხალხური სიმღერების შესრულების თავისებური მანერით გამოირჩევა. მნიშვნელოვანი გასტროლები ესპანეთში. Ასევე წარმატებული გამოსვლა სრულია საქართველოს ფოლკლორული ანსამბლების ფესტივალზე. აი რით გამოირჩეოდა 2015 წელი ანსამბლ დიოსკურიასთვის. Კონდა ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, გასტროლი ესპანეთში, კერძოდ ქალაქ მადრიდში, სადაც მიწვეული ვიყავით ქართული სათვისტომოს მიერ. Კონდა ეს ბედნიერება, რომ ქართულ ეკლესიაში იქ შეხვედროდით აღდგომის დღესასწაულს ვიგალობეთ. Იყო ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე მოსული და ყველასთვის ძალიან სასიხარულო იყო ესა, რამე თუ იქჯერ არასდროს არ შესრულებულა ქართული საგალობელი, არ ჰქონდათ მათ ამის საშუალება. ისევ 2016 წლისთვის გვაქვს მიწვევა, ეს ალბათ დაუკავშირდება საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, 26 მაისს. Ამიტომ მიულოცო ახალი წელი. სრულიად საქართველოს. მინდა ეს წელი ყოფილიყოს პირველ რიგში მშვიდობის, სიკეთის, გაერთიანების და რა თქმა უნდა ჩვენი ლამაზი კუთხის, აფხაზეთის, ისევ ჩვენ საერთო ოჯახში დაბრუნების წელი ყოფილიყოს. მე მინდა ჩვენს აფხაზ ძმებს სოხუმში, აფხაზეთში მიულოცო ეს წელი და მინდა იცოდნენ, რომ ჩვენ ყოველთვის დიდი სიხარულით, დიდი სიყვარულით, დიდი მოფერებით ვიხსენებთ მათ და მინდა, რომ 2016 წელს ღმერთმა ის ეკნას, რომ ჩვენ ერთად გვემღეროს აფხაზებს და ქართველებს იქ აფხაზეთში ქართული და აფხაზური სიმღერები.
So